იწვევს ფიზიკურ ტრავმას, აზიანებს ფსიქიკას და გვახარჯვინებს ძვირფას დროს ფუჭადმა. დიდი მადლობა. უარყოფითი მხარეები აქვს კომპიუტერს, მაგალითად კომპიუტერის მინუსი არის თვალები, კომპიუტერის დროს თვალები გრძელდება და აღარ ვახახავთ, ამის შემდეგ თვალი ზიანდება. ასევე არის აზარტული თამაშები, რომელიც ოჯახებს აგზავნებს. ასევე არის სოციალურ ქსელებში გაცნობილი ადამიანები მალევე შორდებიან ერთმანეთს. ძალიან კარგი ბევრი მასალა. ადამიანს სჭირდება სამსახურში, ზოგიერთ ადამიანს 24 საათი სჭირდება, რომ გააქტოს რაიმე კარგი პროექტი. თითქმის ყველას სჭირდება კომპიუტერი. კომპიუტერით შეიძლება ელაპარაკო შენ მეგობა სოციალური ქსელები. შეგვიძლია გადმოიღო კარგი თამაშები და შეგვიძლია იხალოს და გაერთიანდეს. კომპიუტერში მრავალი ზედმეტი მხარე აქვს და ეს ხარ ადამიანს მუშაობს, მაგალითად სხვადასხვა ინფორმაციის წარმომადგენელს გვეხმარება. არა მარტო სწავლაში, არამედ მუშაობაში. ასევე არის შეიძლება გაიცნო სხვა ხალხი, დაუახლოვო და შეისწავლო სხვადასხვა რაღაცეები. ასევე შეიძლება მიიღო საგარეო ინფორმაცია შეუზღუდავად ნებისმიერ ქვეყანაზე.